Тбилисис мэрина Петрович Миндебаре территориазе мдинаре Верес Калапочи мдинаре гатмендит самушаобс гаецно. Болот гэбис ганмалобаши дедакалакши мосулма ухмана лекма на Петрович Миндебаре территориазе проблемаби шекмна. Гатмендити самушаобистуйс адгилзе мдзиме техникис шесула гахта саджиро. 2015 წლის 13 ივნისის სტიქიის შემდეგ მდინარე ვერეს კალაპოტში ორ ადგილზე აშენდა ნატან დამჭერები, რომლებიც მორებსა და სტიქიის შედეგად გამოსულ მასას აკავებს. Мак არის დამონტაჟებული სპეციალური ცხაურები, რომელიც არის შემაკავებელი იმ ჭუჭყის ნაგავის, რომელიც ამ მდინარეს ჩამოაგდა. Ухи налеки, რომელიც იყო ბოლო დღეების განმავლობაში, ხედავთ თუ რა რაოდენობის ხის მორები არის დაგროვებული. Ეს არის სამუშაოები, რომელიც უნდა გაკეთდეს ყოველთვის, როდესაც არის ухи налеки, რომ ეს შეგუბება არ მოხდეს წყლის და მდინარეობის გაწმენდითი სამუშაოები.